Guinis eronuri saagent 2015 წელს რუსულ ბაზარზე ქართული ღვინის ექსპორტის შემცირებას პროგნოზირებს. Რუსეთი ღვინის ექსპორტის მთლიან მოცულობაში 63%-ით ლიდერობს. 2014 წელს რუსეთში 37.615.052 ბოთლი ღვინო იყო ექსპორტირებული. Guinis eronuri saagentos ხელმძღვანელის გიორგი სამანიშვილის განცხადებით ქართული ღვინისათვის რუსული ბაზარი არ დაკეტილა, თუმცა რუბლის გაუფასურების გამო ქვეყანაში დოლარის დეფიციტი ამის გამო კი კომპანიებს ქართულ იმპორტიორებთან ანგარიშ წერების საკითხებზე გარკვეული შეთანხმების Velodemicul, ori e test hutmecel, tu asi ca cel de a da stabilul, dar rubli, dar zogă, dar probleme bi ar gata la bazarce, și s-a zis, exportul este tip zar diari, o să ce s-a zis, o să da cleba țipos. Tot asta ce v-am bot, zogă, tot asta hutmecel, alba taric neba, gari de bise, tu e mișnul de unii, tot asta s-a zis, pe puț nevit, e companie ptan, sau grepsta, maxim, e motodevul informației.